8 დავით მაისაშვილი, ნომერი 7 მერაბ გიგაური, ნომერი 13 ბიძინა მახარობლიძე, ნომერი 19 ლაშა შანდაგორიძე, ნომერი 20 რევაზ ქემოკლიძე, ნომერი 2 გიორგი ცერცვაძე, ნომერი 10 გიორგი თექთურმანიძე, ნომერი 16 გიორგი ივანიშვილი, ნომერი მისცა ნიშანი, მსაჯმა დაარტყა შარიქაძემ და ნადირაძემ მოიგერია ბურთი კუთხურზე. მარცხენა ფრთიდან შეიძლება ახლა კარგი შეტევის გაკეთება, ასციეს და ვერ დაეწევა ამ ბურთს დვალი, ძალიან სახიფათო შეტევა შეიძლება გამოვიდეს, კარგი შესაძლებლობა აქვს დვალს, იოსელიანი მოატყუა, შემდეგ ჩართო ჭანტურიშვილი შეიძლება დარტყმა და არ გამოვიდა ჭანტურიშვილი, ჭანკოტაძე, დვალი. კარგად გაუტარა ბურთი ჭანკოტაძეს, მაგრამ სისწრაფე არ ეხო. კაპანაძე. შეიძლება პასის გაკეთება, ოდნავ დააგვიანა, თუმცა კარში გამოვიდა დარტყმა და კუთხუშვილი. კაპანაძე კარგად შემოტრიალდა, დაარტყა! არის! ესე უხეშად მიიღო ბურთი, თუმცა მაინც გრძელდება შეტევა, გაგოშიძე ასწია კართან, სარდალიშვილი მიიღო საჯარიმო მოედანშია, ასწია კართან, დვალი ვერ მოახვედრა ბურთს ფეხი, თუმცა ბურთს ჭანტურიშვილი დაეუფლა, შემდეგ შარიქაძის დარტყმა, კიდევ ერთი დარტყმა, იქ კაპანაძე ცდილობდა დარტყმაში, ნახოთ რა გამოვა, გამორბენი, დარტყმა. დვალი. გაცდა ერთ მეტოქეს, შეიძლება დარტყმა, დარტყმა. შელი ფეხი დაუცდა და გაჭარავა გაექცა ორივე მცველს, დარტყმა ბოიან პავლოვიჩმა იხსნა ეხლა ზესტაფონელთა კარიერა. მისადგომებამდე თავისუფლად მიდიან ზესტაფონელები, მაგრამ შემდეგ სიმწვავე აკლია მათ შეტევებს. აქ კი კაპანაძე მიბრძოლა მშვენივრად და ნადირაძემ ძალიან ტანდაბალია. ოხ, რა კარგად ითამაშა შარიქაძემ და ჯაბა დვალი. შეიძლება დარტყმა! აცდა ბურთი კარს, აი ეს უკვე არა, არ ურტყამს დვალი, აი ახლა შეიძლება დაარტყას, დაარტყა და არაზუსტად. არავინ არ უშლის, შეუძლია თვითონაც დაარტყას აქედან. დვალს გადააწოდა, დვალმა მიიღო ეს ბურთი საჯარიმო მოედანშია, გადააწოდა ჭანტურიშვილს დარტყმა! ნადირაძე, დვალი დარტყმა არის! აბარა ბურთი კაპანაძეს საკიბადო მდგომარეობა, შეიძლება პასი, კაპანაძე თავად დაიძრა, დაარტყა, ჯობდა ჯაბა დვალისათვის. უკაცრავად საღიბატო მდგომარეობა, შეიძლება გოლის გატანა, დარტყმა! და ილურიძეს ეხლა პასი რომ მიეცა ჯაბა. შარიქაძე დარტყმა არის! არ უშვებს, შემდეგ ხიდეშელს კიდევ ერთხელ გაუწყობს ფეხი და რენო პერეირამ კი აართვა თითქოს კაჭარავას ბურთი, მაგრამ შემდეგ მაინც გაჭიმს ზესტაფონის ცენტრალურ მცველებს. ერთიც და მეორეც.